Finanstam ministri Aleksandre Khetaguri, energetikis ministri Vakhtang Balavadze, kholo qopil finanstam ministri Dimitri Gvindadze, Gilauris moadgivet vanomerabishuma tanamshomlebs akhali ministrebits arudgina. Premieris ganzkhadebit ararsebobs msoplioshi kveqana, romosats tundats gazidan avtobi kondes didi raodenobit, rom 7 tselizatshi shezlos sakhmtsipo byudzhetis 20 cher gazrda. Ჩვენი დაპირებების და გეგმების დიდი ნაწილი შესრულება მხოლოდ თქვენ სამსახურზე გადაივლის. Იგივე უცხოეთში ქართული ხილის და ბოსტნეულის ექსპორტის სახალისება სწორედ თქვენი დახმარებით, თქვენს მიერ შექმნილი კომპანიის მეშვეობით განხორციელდება, რაც საბოლოო ჯამში გახდება გარანტია იმისი, რომ ქართულ გლეხს ექნება ინტერესი გაზარდო საკუთარი წარმოება. საპარტნიორო ფონდი მუშაობს მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებაზე. ეს არის ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობა, ეს არის სხვადასხვა ტიპის ეკონომიკური ინფრასტრუქტურის მსხვილი პროექტები, ეს არის სოფლის მეურნეობის ინფრასტრუქტურა. შესაბამისად ვიქნები ჩართული მთლიანად ამ მსხვილი პროექტების პორტფელის განხორციელებაში. Ფინანსთა ყოფილი მინისტრი დიმიტრი გვინდაძე საინვესტიციო სააგენტოს ხელმძღვანელად დაინიშნა. პრემიერ-მინისტრ ვანო მერაბიშვილის განცხადებით გვინდაძე ქვეყანაში ინვესტიციების მოზიდვასთან ერთად საპარტნიორო ფონდშიც იმუშავებს. ამასთან გვინდაძე ნიკა გილაურის მოადგილეთაც დაინიშნა. დღეს ენერგეტიკისა და ფინანსთა ახალდანიშნული მინისტრები პრემიერ-მინისტრმა თანამშრომლებს წარუდგინა.